carry items belonging to other persons. წელსაც ჩვენ ვაბიჯებ და ამტკიცებს, რომ ისინი ნამდვილ დაუმარცხებლები არიან და სამი ოქროს, ერთი ვერცხლის და ერთი ბრინჯაოს მედლით დაუბრუნდნენ ქვეყანას და მათ კიდევ ერთხელ ასახელეს თავდაცვის ძალები და საქართველო. ასეთ სახის ღონისძიებები მნიშვნელოვანია როგორც ფსიქოლოგიური, ასევე ფიზიკური მოტივაციის ასამაღლებლად. მოლოცავ ბიჭებს წარმატებას უსურებ როგორც სამსახურებრივად, ასევე პირად ცხოვრებაში. ამ შეჯიბრისთვის ამზადებოდით ბოლო ერთი თვე, ხუთივე მოასპარეზემ შეძლეთ მედლების მოპოვება, ესე რომ ვთქვათ, სამი ოქროს მედალი, ერთი ვერცხლი, ერთი ბრინჯაო, ჩვენთვის ძალიან დიდი სტიმული იყო ეს ყველაფერი. ვეცდებით მომავალშიც გამარჯვებულსო ჩვენი შედეგები. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თავდაცვის სამინისტროს, დეპარტამენტს, სამჩართულობისთვის.